კულინარიის აკადემია და ტაბულა წარმოგიდგენთ პირველ ქართულ კულინარიულ რეალიტი შოუს რესტორანი. მომდევნო 3 თვის განმავლობაში თქვენ გექნებათ შესაძლებლობა თვალყური ადევნოთ საინტერესო და დაძაბულ შეჯიბრს. დამწყები და მოყვარული კულინარები ტაბულას ეთერში ეცდებიან დაამტკიცონ ვისი რესტორანია საუკეთესო. წყვილის რესტორანი რესტორნის წინააღმდეგ. სამზარეულოში ჩემი აზრით ორივემ კარგად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სათქმელი ვთქვათ ამ პროექტში. ქართულ სამზარეულოს ჭირდება დიდი განახლება. უნდა მივიღო ის შედეგი, რაც მე მინდა. ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის. სამზარეული არ უნდა იყოს მაინდა-მაინც მოხუცი, ქალი ან რაღაც მეხინკლე ან რაღაც ესა, ანუ რო აღარ ტეხავდეს. აი, ყოვარი. ჩვენ ცხოვრებაში ერთი დიდი ნაბიჯი იქნება ეს შოუ. კი, პროცენტ წავიწი. ერთ-ერთი. პროექტში მონაწილე წყვილებმა შეზღუდულ დროში უნდა შექმნან რესტორნის საკუთარი კონცეფცია და მოამზადონ 3 კერძისგან შემდგარი ვახშამი, რომელსაც მათი კონკურენტები შეაფასებენ. არ მჯერა დღევანდელი კოდესე დამთავრდება. ეს ყველაფერი ამ სფეროს პროფესიონალებთან, რესტორატორ ქეთი ბაქრაძესთან და შეფ მზარეულ გიორგი იოსავასთან ერთად. ბრავო. უკვე გვეშინია თქვენი შეფასებას. სწორედ წამყვანების შეფასებაზეა დამოკიდებული ვინ გაიმარჯვებს კონკურსში და ვინ გაემგზავრება იტალიასა და საფრანგეთში. დღეს ტაბულას ეთერში რესტორანი იხსნება. წარმოგიდგენთ ჩვენი შოუს მონაწილე პირველ წყვილს. ირკა და ნიკა. რაღაც ნელა მივდივარ თუ მეჩვენება. რა ვიცი, ესე თუ ვილით შეიძლება ხვალისთვის დავპატიჟოთ სტუმრები უკვე. მოდით უფრო ახლოს გავიცნოთ ჩვენი პირველი წყვილი. მე ვარ ნიკა, ირკა. ჩვენ ვართ საკმაოდ დიდი ხნის მეგობრები, საკმაოდ ესეთი მჭიდრო და კარგი მეგობრული ურთიერთობა გვაქვს. ეხლა კი მახსენდება ცოტა ისე ხიარულად, მაგრამ მაშინ გონი არ იყო რაღაც ხიარული სიტუაცია. ნიკა იხრჩობა. არა, იხრჩობოდი ხო? მივედი წყნარად, იმიტომ რომ ნიკა სახეზე არ ეტყობოდა რომ იხრჩობოდა, მაგრამ სიმართლე მართლა იხრჩობოდა და გავშევასწორე სკამზე და როგორც ხდება ეს პროცედურა ესე. საბედნიეროდ კარგად ჩავთანე. და მე იქიდან წამოვიდა დიდი მადლობა. ჯანსაღად და ჩემი მეგობრები. უსუნე. მოგლით. lesson 1. აღარ 17-მდე ნუავალთ ახლა ძალიან ხო. ნიკას აქვს სახლი ყაზბეგში და ძალიან მიყვარს ყაზბეგში დასვენება. ხშირად ჩადვარ ხოლმე. თევზაობა უყვარს ძალიან და მე მიყვარს ძალიან ლაშქრობაში სიარული. აგა დავიდა? გაცალე. უფრო კალაგარეთ გავიდეთ და რაღაცა. მაგის დრო ეხა უკვე ნაკლებად გვაქვს. ეგ უფრო იყო ხოლმე სანამ მზარეულები გაქვს. მეგობრებთან ერთად გასვლა გინაც იყოს თევზაობა ან უბრალოდ რაღაცა პიკნიკის სახით. მივდივართ ხოლმე რაღაც ვიკრიბებით. ეხა უკვე ქალაქში ვიკრიბებით და ვამზადებთ. უფრო ხშირად. აი შეძლებას ვიცო. აი შეძლებას. Ада ოფიცო დავი. ირკა ქეუსი. მოიც მივში. ნახე. ქეუსი. არის. ჩვენ ვართ მზარეულები. დიდი ხანი არ არის რაც მზარეულები ვართ. სულ რაღაც 1 წელი. ხო, ამის დაემთხვა ჩვენი ინტერესები, ორივე შევიცვალეთ პროფესია და გადავწყვიტეთ მზარეულობა. სამზარეულოში ჩემი აზრით ორივემ კარგად ვიცით რა უნდა გავაკეთოთ. ჩემთვის კულინარია არის ხელოვნება. ჩემთვის კულინარია არის ისეთი ადგილი, სადაც თავისუფლად გრძნობ თავს. აუ, მაგრამ მართლა მაგარია.
ალბათ ყველა მონაწილისთვის რაღაც პირველი ისეთი მიზანი არის, რომ გაიმარჯვებს. პირველი ალბათ ეს იყო, რომ გავიმარჯვებთ. ჩვენთვის ამ შოუში მონაწილეობა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხელშეუწყობს ჩვენს განვითარებას. და მივიღებთ დამატებით გამოცდილებას. და შეიძლება გავიმარჯვოთ. შევეცდებით თუ გავიმარჯვოთ. რაღაცას გეუბნებოდი. ჯერ ინტერიერს მომიხედოთ. ინტერიერს ეგრევე, ხო და მაგას გეუბნები, რომ მე რომ მივალ, დავიწყებ პროდუქტების დასუფთავებას. შენ ინტერიერს პროდუქტების დასუფთავებას. არა, დრო ჩართულია და ხო გვაქვს მაგის უფლება, თუ არ გვაქვს? არა, ჯერ ინტერიერისთვის. არა, ეხლა ერთ რაღაცაზე კონცენტრირებულები რომ ვიყო და დანასამოვიდებ ეხლა. ირკასთან კამას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მაინც ცდილობს ხოლმე რომ ფეხებით და ხელებით გაიტანოს თავისი. მაფიქრეთ არა. და უთმობ, დამთმობი ადამიანი ვარ. მაინც ჯობია რომ ჯერ დეკორაციას მივიჩეთ. არ უნდა მე შენ გემოვნებას ვენდობი. არა, ვერან როგორ ვენდობი? გააკეთე შენ დეკორაციებს მიხედე, მე მივხედავ პროდუქტებს და ტრანსფორმირებთ. სანამ მონაწილეები პროდუქტების შესაძენად მიდიან, მოდით გავიცნოთ ჩვენი შოუს წამყვანები. მე ვარ ქეთი ბაქრაძე, მაქვს ჩემი რესტორანი. მე ვარ გიორგი ოსავა და მე ვარ შეფზარეული. 24 საათი დღეღამეში, 7 დღე კვირაში მე სამზარეულოში ვიხარშები. ჩემთვის ამ საქმეში უმთავრესია იმ ადამიანებთან კომუნიკაცია, რომლებიც რესტორანს სტუმრობენ. მსგავსი მასშტაბის და შინაარსის პროფესიონალური შოუ კულინარიაზე ჩვენ ქვეყანაში ჯერ არ გეკეთებულა. მე ვთვლი, რომ ეს პროექტი საინტერესოა ყველასთვის. დარწმუნებული ვარ, რომ დაიწყებ ყურებას ვერ მოწყდები. მე ვფიქრობ, ეს ძალიან კარგი საშუალებაა საქართველოში ჩვენი დარგის განვითარებისთვის. ვფიქრობ, რომ ვიქნები ზედმეტად კრიტიკული, ცუდი ქალი, სულ გაუცინებ, არ ვიქნები გაბრაზებული სახით, მაგრამ ვეტყვი ყველაფერს, რასაც ვფიქრობ. მე ვიქნები ობიექტური, კოლეგიალური და არავითარ შემთხვევაში არ მოვირგებ წუნია კლიენტის როლს. დაუბრუნდეთ ირკას და ნიკას. პირველი, რაც მათ უნდა გააკეთონ, უნდა შეიძინონ პროდუქტები ვახშმის მოსამზადებლად. ამისთვის მათ 4 საათი აქვთ. გამარჯობათ. ორაგულის ფილე აგვიწონეთ 600 გრამი ხო? 600 გრამი. კიდე აქვს ზღვის პროდუქტებში. კრევეტები გვინდა კიდე. შაკო კრევეტები. კრევეტები აი მომბრძანდეთ მაცივებში. გაყინულია ხო? ძალიან კაი. ჩვენი სტარტერი არის ციტრუსების წვენში მომზადებული ზღვის პროდუქტები, სევიჩე. არ იხარშება, არ იწვება, უბრალოდ უნდა ჩადოთ ციტრუსის წვენში და იქიდან გამომდინარე რომ ჟავა, ხორცს ხარშავს. ეს მზადდება ეს გეთი. აი ესეთი აბა ნახე. აი ეს არის კარგი. შეფ ნახე აბა შეფ. ამაზე როგორ იყო გული უნდა ყოფილიყო ხო რა? არა, დამოაძრო და აი თუ ძალიან შავი, ესე იგი ძაბწიფია. ანუ ეს კაია? აი ნახე. ფერი ხო ანუ ეგ არ ვარ გა. ეს? ეგ რაღაცა კაია. ახი ავოკადო ძალიან ცუდია. სანამ ირკა და ნიკა საჭირო პროდუქტებს შეიძენენ, წამყვანები მათ მიერ შედგენილ მენიუს ეცნობიან. რას ვფიქრობ ამ მენიუზე? ვფიქრობ, რომ პრინციპში საინტერესო მენიუა თუ ამ კერძებს რამე თავიანთი ხედვით რაღაცებს დაამატებენ, რომ პრინციპში ახლა სევიჩე გასაგებია, საკმაოდ დატვირთულია, ბევრი პროდუქტია, მანგოა, ავოკადოა, ლიმნის წვენია, ორაგულია, კრევეტია, ну ძალიან ბევრი რამე და ყველა თავისი გემოგ და რაღაცები ისე შეუულიათ, რომ გააკეთონ, რომ საინტერესო იყოს. მანგო. არა მანგო? აღანთ ესეთ ძალიან კვახე რომელიც არის არ გვინდა, თორემ ვერ მისცემს ბოლომდე რა არომატს სევიჩეს. ეს არის პერუს ტრადიციული კერძი, ორიგინალური არჩევანი, არატიპიული თბილისისთვის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი არჩევანი გააკეთეს სტარტერისთვის იდეალური კერძი. ბევრგან და შეიძლება საერთოდ ვერ სადაც ვერ ჭამო თბილისში, მე მაქვს მარტო ერთხელ ნაჭამი, სადაც ბრენდ შეფი იყო ჩამოსული პერუელი და ძალიან მომეწონა. მაგრამ აქ არის ერთი რისკი, ყველას
ყველა სტუმარს შეიძლება არ მოეწონოს უმითებზე. ყველი სოსისები უცებ გავჩერდი ბეკონზე, მაგრამ ხო გადავიფიქრე რა სადაც ბეკონში აღარ გვაქვს ხო? ისე დრო გვაქვს, საკმარისი ნუ გარბიხარ. კარგი. გამარჯობათ. ჩვენ გვინდა ბოს ანდრეკოტი. ნეკნები გვინდა. 22 ცალი. 22 ცალი ისეთი. ლამაზი და ვიზუალურად აუცილებლად და დაშლილი ხორცი რო არ კარგი უნდა იყოს. ძალიან სტანდარტული ნაკრებია. კერძების მასაფიქრებად არ გქონდა ბევრი და თან იქიდან გამომდინარეც რომ პირველები აღმოვჩდით. ამიტომ რაღაცა კონკრეტული კერძი მთავარ კერძად ვერ მოვიფიქრეთ. რაღაცა თავისი უნდა დაამატონ. ფიქრობ და მაინტერესებს რას გააკეთებენ, როგორ მოგვაწოდებენ ამ კერძს. ეს წვილი, იმიტომ რომ ალბათ რაღაცა აქვს ჩაფიქრებული ისეთი, რაც ამას ცოტა რაღაცა სხვა ელფერს მისცემს. 1 2 3 4 5 6 ხო, 22 წელი მან არ იქნება, მაგრამ მეორე ნაწილი ჩადა. 22 ცალი ავიღოთ და პორციაში 2 ცალს გავუშვებთ, ხო? ხო. კაი, მაშინ თუმცა აი ნახე დაჭრილებია უკვე გამზადებული თუმცა ეს ავიღოთ, მაინც უნდა დავაჭრევინოთ. რატომღაც გვინდოდა ჩანაფიქრი ეგეთი იყო, რომ უნდა დავხვედრიდო ზუსტად ისეთი ლამაზი ნაჭრები, კარგი ხარისხის ხორცი, ისგანაც გავაკეთებით ძირითად კერძს, ხო და თვითონ იქ დავხვდა დამუშავებული და ისეთი არა, როგორიც გვინდოდა. ხო, ანუ არისო ვიზუალურად კარგი და ლამაზი. მანამდე კიდე ჩავიხატო მე ჩვენ სიაში. თუ სიტყვაზე რაღაცა მოხვდა ისეთ სასწაული და ხმოსნექნები დაგვეწა რამე ალტერნატიული ვარიანტი. წავიღოთ მაგალითად სხვა რამე. შენ რომ გაგიშვა არა. მე ვიღობდი მოკლედ რა, რომ ისეთი არ გამოვიდოდა როგორც. ანუ იქ უფრო ხორციც იყო დამოკიდებული, ანუ ის დრბილი პატარა ხმოს ხორცი არ დაგხვდა. მალინა? ჟოლო. კი, დადე ჟოლო. ალბალი დადე. რატო ბავშვი კლასმოსი? არა, მართლა მე ძალიან მიყვარს და ხშირად ვაკეთებ და ნიკასაც უყვარს პრინციპში. არ ვიცი, არა ვარ დესერტების დიდი მოყვარული, ასე ვთქვათ. არ ამგონია რომ ვინმე გაუცებული დარჩეს ამ დესერტს. 1 ლიტრი ავიღოთ? 1 ლიტრიანი და 1 პატარა ავიღოთ ეგეთი. რისთვის? დამიჭერე. კაი. შენ რისთვის გჭირდება? ყოფილი შემთხვევაში. რაღაცა საიდუმლოა. არ არის საიდუმლო, უბრალოდ. კარგი. ესე იგი ნაღებზე გადაწყვეტა თავის დაზღვევა, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიფრთხილე ჭირდება. ამ მოყვანის დროს შეიძლება გადაიქცეს კარაქად, თუ ცოტა ყურადღებას მოვადუნებ და იქიდან გამომდინარე რომ ცოტა ექსტრემალური პირობები გქონდა, ნერვიულობდით დროში შეხვედრები უნდა ყოფილიყავით. საკმარისია უბრალოდ ყურადღება რომ მოვადუნო წახვიდე სხვაგან რაღაცა სიტყვაზე ღუმელზე გიდგას ტაფა, ვაიმე გავიქეცინ ტაფისკენ, გადმოდგა ნუ გასხურაზე ასე ვთქვა და მოხვიდე დაგხვდეს კარაქი უკვე. ჩვენ ხო გვინდა წითელი ღვინო გვინდა ძირითადი კერძისთვის, ქართულად ვიმეტყველო თუ შეიძლება. სევიჩესთვის გვინდა თეთრი ღვინო და დესერტისთვის მგონია რომ არ გვინდა. წყალზე უარს არ გვეტყვიან. ყურადღება არ გაგუმახვილებია და არ გვიყიდია რა თქმა უნდა ძალიან კარგი ხარისხის ღვინოები, იმიტომ რომ უფრო ორიენტირებული ვიყავით კერძებზე. მე მომეწონა ცოტი არის. ეხლა მე ჩაგეკითხებით და მაინტერესებს ეს ქისი რო არის. კი. ხაშოსაფერავი ქისი. მეც აქ ვარ. კარგად გამოვიყურები? ფანტასტიკო. ქისი მწვანე. ხო. ქისი და მწვანე შისისგან არის დამზადებული მშრალი. გვირჩევთ? კი, ძალიან კარგია, თუ გნებავ დააგემოვნე. ხო, არა, რამოდენიმეჯერ მეც გავსინჯე და ძალიან მომეწონა და იმიტომ მეთქი ხა თქვენ როგორც ჩემზე უკეთ მცოდნე, კარგად ის თუ შევთანხმდები და თუ გვირჩევთ? კაი. ნახე რო მშრალი მარტო გქონდა. ირკა, ზურგით ავიდეო. ლავტიო. არა, რატო მე კოპრები ვარ მართლა. თუ წარმოსადგენია თუ რა ვიცი. არა, მართლა მე. პრობადოს მეტი არაფერი. ანუ ეხლა თქვენ არჩევანზე ძალიან ბევრია გამოკიდებული. კი, აი ნამდვილად და ესო მართლა. და ქისი მწვანე 2 ბოთლი.
დაგიბრუნდები ძალიან მალე. არა, არავინ არ მოსწონს. სულ ბიჭებთან ერთად არიან. აი, კიდე მეტი არაფერი ხო? რა ვიცი, თუ გინდა კიდე ხანი დავარჩეთ, არ ვიცი. უარს არ ვიტყოდინავ. კარგი, მაშინ მე წავალ, გადავიდე, შენ დამეციე. კაი. მინდა წავი. კოორდინატებს შეგატყობინებ და შეგიძლიათ მე გვესტუმროთ და დაგწიო და დააკებონო. წავედი. მადლობა, გაიხარე. კარგად ვზარდებოდეთ ნახვამდის. კარგად. შო, მგონი მორჩი. შეგიძლია შემომილაწუნო ერთი. არა, რატო? მე ვერავითანდი ნიკას. მეც. აღარ მართლა. ძალიან აუტანელია, მართლა არ შემიძლია დიდი ხანი. ამით ირგამ და ნიკამ პროდუქტების შეძენა დაასრულეს. თუ გინდა ჯერ ერთად ყველა მივხედოთ ინვერტას, მე და შენ. რაღაცა დავალაგოთ, თუ გინდა პროდუქტი ამოვიღოთ, თუ გინდა ჯერ დეკორაციებს მივხედოთ, ან რა ვიცი, რომელიც თუ მე მინდა, მაშინ ჯერ დეკორაციებს მივხედოთ. რატო წინ საქმეს არ წავიგდეთ ახლა ისე? არა, მომისმინე. შენ მაგალითად სამზარეულოს ჩორო შევალთ, იქიდან ვეღარ გამოვალთ, ხო იცი რომ ესე ანუ ჯერ გარეთ საქმეებს მოვშეთ, ანუ რაც არის დეკორაცია რა, დეკორაციას რას ქვია და ინტერიერს მივხედოთ რა. ჩვენი ქიმიური ლაბორატორია. ეს რო ლაპარაკობ რა არის? ეს მაღაზიაში ეგრე დადიოდი მარკეტში. ეს ბრანჩიკელა კი ხარ ისე. წინ რო იყო და საჭეს მიხედა და მე რო გელაპარაკო ამ დროს არა? არა, ფაქტიურად კორწილი იყო. ეხლა კიდე ჩვენი გამოსვლა. ერთი წამი. მართლა. აუ ის გოგო რატო არ დამხვდა რა? კონკურსის პირობებით კერძების მომზადების გარდა მონაწილეებმა საკუთარი რესტორნის დიზაინზე და საღამოს კონცეფციაზე უნდა იზრუნონ. ამისთვის მათ ზუსტად 1 საათი აქვთ. რესტორანი ლაბორატორია. რესტორანი ლაბორატორია. ესე იგი, ჩვენ საღამოს თემას ამოვიდე ჩვენი რესტორნის სახელიდან. სახელი არის რესტორატორია და შევაერთეთ რესტორანი და ლაბორატორია. რატო შევაერთეთ? ლაბორატორია შევაერთეთ იმიტომ, რომ რაღაცა მაინც ახალბედამზარეულები რო ვართ და რაღაც უფრო ჩვენ გამოდიოდა ისე რომ მე ექსპერიმენტ ჩავატარებდით ვიდრე აი ეს პროექტის ექსპერიმენტია ჩვენთვის ხო ჩვენ თავზე ვმუშაობთ ანუ ვითარდებით მეც სწავლობ შეცდომებს ვუშვებთ და ასე შემდეგ და კონცეფციიდან გამომდინარე რესტორანიც ნოყოფილიყო და ანუ შევაერთეთ ეს ორი სიტყვა გამოგვიდა რესტორატორია და აქედან წამოვიდა ჩვენი საღამოს თემაც პირველი რაც გვახსენდება ანუ ასოციაცია ჩდება კოლბები თეთრი ხალათები რაც პროტროკალის პროღელა ვიცი ნუ ღელავ დამშვიდი ღრმადი სუნთქე სტუმრებზე იფიქრე გვეგონა უფრო რომ ნაკლები დრო დაჭირდებოდა მივიდოდით უბრალოდ დავალაგებდით რაღაცა მოვაწყობდით მაგრამ საკმაოდ ბევრი დრო წაიღო ეს ბოლო გახედვა ჭიქებს გონი ყველა გაკ გასწორებული ხაზზე შეფ გისმენ შეფ არა 2 3 4 5 6 7 გვინდა რომ გვერდზე დადო 9 10 ხო მინდა რომ ის დადგოს დადოთ რომ სტუმრები რო შემოვლენ მაგალითად ყველა სკამზე აი სკამზე რესტორნებში რო გადაფარებული არა გადაფარებული არა ესე და ყველა სტუმარი ჩაიცვამს საბოლოო ჯამში ჩემი აზრით შვენიერი გამოვიდა. შეიძლება ბევრმა გააკრიტიკოს, მაგრამ ნუ ვეცადეთ. გამოგვივიდა ჩემი აზრით ძალიან კარგი. всё? გონი კაია. რაღაც თბილი ოჯახის გარემოს. აი მე ნუ ალბათ ტრანსფერზე. კერძების გარდა სტუმრების დასახვედრად ყველაფერი მზად არის. დრო სამზარეულოში გადავინაცვლოთ. კერძების მომზადება მონაწილეებს სტუმრების მოსვლამდე მხოლოდ და მხოლოდ 3 საათით ადრე შეუძლიათ დაიწყონ. ზუსტად 5 წუთში საათი ამ დროის ათვლას დაიწყებს. ანუ ხეც რა ვქნათ, პროდუქტი მოვამზადოთ ისე მე საყვარელი მარილზდებდი მეციორში. დავიწყოთ? კი. დავიწყოთ. საათს რო უყურებ უფრო ვიძაბებით. ჰა? საათს რო უყურებ უფრო ვიძაბები.
მე რა ვიცი, არ მგონია რომ მოვასწრე, ჯერ ეს ფიქრობ. ეხა ეს უნდა გამომივიდეს. რა? ეს აი ყავის ასხლა. გამოგდის ისე მართლა მაინტერესებდა ეგ მეთოდი არ ვიცოდი მე აქამდე. იმედია გამოვა. ნიკამ რაღაცა ანუ ახალი ინტერნეტში ხო გადააწყდები სხვადასხვა რაღაცა ახალ მე არ ვიცოდი. ინფორმაციას, რაღაც ვიდეოზე რაღაცა ნახე. YouTube-ში ასე ვთქვათ და. აგე? ოკეი. მეგონა რომ ყველაფერი ესე კარაქივით წავიდოდა რა. შემოვახვევდი ერთმა ავაძრობდი ადვილად, მაგრამ ზოგს არაძო. ტრაუში დაითვალე რამდენი ცალია? რამდენი ცალია დაითვალე? 23 ცალი. ნუ ერთი ცალის დაზიანების უფლება გაქვს. ძველი გამოსული მეთოდით უნდა გაგიკეთებინა მაშინ. სტარტერის მომზადება თავის თავზე ირკა მაივა. აუს კუდის ნაწილი არ მინდოდა და ხო თხოვე რომ არ ჩამიდოდ თქო. რა? კუდის ნაწილი. კაი, არა უშავს. სხვადასხვა ზომა გამოდის ვიწრო რო. ნიკამ კი მთავარი კერძისთვის მარინადის მომზადება ითავა. ეს ძალიან შემისქელდა. რა? ზეთია და ზეთია თქვიფე და არა. ვაუ, თქვიფე არა ეხლა მოურია ეხლა ისე სულ უკეთ. ძმარი დაუწყო. გვეგონა რომ კარგად გავუგებდით ერთმანეთს ზუსტად აი დაძაბულ და სტრესულ სიტუაციაში, მაგრამ არა მე ძალიან კარგად გიგებდი, უბრალოდ მე ვფიქრობ რომ შენ იყავი ზედმეტად განერვიულებული თუ არ ვიცი დაბნეული და მაგის ბრალია ყველაფერმა ძალიან მშვიდად ვიყავი არ ნერვიულობა. ანუ ყველაფერი ჩემი ბრალია და შენი არაფერი ბრალი არა, ხო? რაღაცა გადავყევი, ან ხორცე 1 საათი გავიდა და ხორცს გადავყევი. 54 წუთი გავიდე ჯერ. აქვს, ეხა მე მინდა ნაღები უნდა ავთქვიფო. ამოვიყვანო. მეორეში. 600 გრამი უნდა და ნაღები 400 გრამი შოკოლადი და 4 კვერცხი. 4 კვერცხი. პილპილი მარილი. პილპილი მარილი. სანამ ირკა სევიჩესთვის ავოკადოს პიურეს ამზადებს, ნიკა დესერტზეც რომელს შეუდგა. ნიკ ისე არ ქნა რომ ძალიან გაგვისქელდეს, ხო იცი? არა, გამისქელდეს ძალიან? არ გაასქელა. არა. აი, ჩვენი შოკოლადიც დადნა. დადნა ჩვენი შოკოლადიც. ცოტაც და სტარტერის მზადება დასრულდება. მე ჭიმაქრო ჩვენი კრევეტები გიგანტურია. რა? ჩვენი კრევეტები გიგანტურია. იკა შენთვის ნუაპარაკობ. გიგანტური კრევეტები გვაქვს თქო. ამიტომ სევიჩეც გიგანტურია, ბულგარულიც გიგანტური, კრევეტებიც გიგანტური და. ნუ გიგანტი სევიჩი გავაკეთეთ, არ არის აუცილებლად წვრილად იყოს დაკეპილი. რა ვიცი, აბა მოდი შეხედე. მოგწონს? გამოვდგები მზარეულად? შენ მოწონს? აუ არა. არა. რა? გაწყალდა? გაწყალდა? არ გაწყალდა, მაგრამ ძალიან შესქელდა. არა უშავს. აი 2 წამი რაღაცაზე ყურადღებას მოადუნებ და ეგრევე ცოტა და წავიდო და კარაქში უკვე. კიდე კაი. წამოვიღეთ. რეზერვში კონდა კიდე. ანუ ყურადღება მოადუნა ნიკას ამის თქვა უნდა და რაღაცას დაგეწევი. აუ მოდი ახალი მეთქვა რა. ხაწევი. რა? მინდა რომ ახალი გააკეთო. აი პასუხისგებლობაში მოიკოჭლის. აღან ძალიან ერთგულია. ესაც რო გაფუჭდეს ჩათვალე დავიღუპეთ. არა როგორც მეტი ნაღები. არა ნიკო, არა, აგეხოწები, մի თავზე დაადექი. და უყურე, ხო? არა, მოხმარებით თქო. არ მინდა მოხმარება, უცებ მოურჩები, მე შენ უყო. რა დამიძახე, მიდი ნიკო. ნიკოლოზ. არა, შეგიძლია რაღაცა მეორე მეწყვილე ვინმე მოითხოვა. პრობლემა არ არის. სხვა ვერ გავიძახე. ხო, საქმეც მაგაშია, რომ სხვა რო ვერ გაგიძლევს და მე რო გიძლებ. მე დამთხოვი ადამიანი ვარ. ეს ნაღები? რა შვება? კაია, კი. იმედია, ეგეც კარაქად არ გადაგექცა. კანცირულები ვიქნებოდით, ესეც უგაფრჩებულიყო. რა არის? კანცირულები ვიქნებოდით მეთქი, ეს რო. ეხა შენ ჩემთვის ლაპარაკობ, ხმაღლა მითხარ. ანუ, ცუდად იყო ჩვენი საქმე რა. აგე? კარგია, კარგი შედესო და მიხედ დანარჩენ დესერტს. რამდენადაც ჩანს შეიძლება რაღაცნაირად ერთ მომენტში მოსისხლე მტრები ვიყოთ, ამავდროულად ხანდახან ძალიან იდეალურად და კარგად უგებთ ერთმანეთს, იმიტომაც რომ ხანდახან მეგობრები. ხო, იმიტომაც რომ კაი მეგობრები. მე კონტაქტე. რა, გეკონტაქტე, როგორ გეკონტაქტო ადამიანო? აი, რა ვიცი, მე კონტაქტე, მე ლაპარაკობ. გეკონტაქტე, ხედავ რა მომივიდა?
აქ ხდება. საათი და 4 წუთი. არ მაინტერესებს მე დრო ეხლა არ ვარ დროზე ორიენტირებული აქ ვარ. ესეც ისეთი მომენტი იყო რა. პირველ შენ გაკეთები სკოლების ბადეების ხო დროს რაღაც. ანუ ესეც რაღაცა ექსპერიმენტი, ანუ ზოგადად მთელი ეს ჩვენი მენიუ იყო გამომდინარე იქით, რომ რაღაც ჩვენ თავზე რაღაც მომენტში ექსპერიმენტი ჩავატარეთ. ზუსტი ზოლები და რაღაცა არ იყო გაკეთებული, მაგრამ ცუდი არ იყო. მე ძალიან მომეწონა. ოდნავ სქელი ამაზე თხელი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ოდნავ არ იქნება რახან ზამბობ. ამდენი წვალებაც არ უნდა ეხლა პრინციპში. მუსია ცოტა ჰაეროვანი უნდა იყოს. დოგვისად გვაქვს? დოგვი, ნიკა, დოგვი. იცი როგორია? დოგვი, ნიკა. დოგვი მან უნდა იყოს. სადღაც გადმოიღე, ხო? რაღაცა დაიწვა. რაღაც დაგვეწვა, მიპოვე. ფერი არ დაიწვა. ამას ეყოფა. არ ყოფილი. ჩაშრა? არა, აია. ჩვენიერია. ეგ დიჟონია, ხო? ხო. 25 წუთი დაგვრჩა ამის. დაგჭი. ავით დავეჭახე. აი, ბოლო 3 წუთი როცა საათმა დაიწყო. წვიპინი და ციკციკი. აი, ეგ ყველაზე ისეთი რა. ძალიან მე მართლა ძალიან დავიძაბე. ოღონდ დავიძაბე იმიტომ რომ ვერ ვასწრები. ის მოქმედებდა ნერვებზე ძალიან მაგრად. შევსევიჩდებ, ხო? არა, არ დავდეთ, მაგას გეონები. აი ხო ხედავ, შენ ხარ ეხა დაბნეული. მე გეონები რომ სტუმრები რომ მოვიდნენ, კიდე +15 წუთი გვაქვს, რომ დავხვდებით იმის მერე თქო, მისმენ? მისმენ? აქ ხარ, მოდი გაგილაწონები ერთი ხო? არ მისმენ. გისმენ. არ მისმენ. გისმენ. ანუ სტუმრები რომ მოვლენ მერე? და მივიღეთ. კიდე +15 წუთი გვაქვს იმისთვის, რომ აი ეს დაბასთან. სევიჩე დავაწყოთ. ანუ ხო არ გვიჩქარება, რა დაჩქარეთ? სევიჩე რო გავსინჯე, აღმოჩნდა ცოტათი უმი. ანუ დააკდა დრო, რომ ბოლომდე დამარინებულიყო და მომზადებულიყო და ცოტა დავპანიკდი. ნიკა აკლია მომზადება. მაგრად. ნუ საკაიფოთ. ფაქტურად ცოტა უმია. 36 წამი დამრჩა სულ. სულ რამდენიმე წამი და მათ რესტორანს სტუმრები ეწვევიან. იმედია დარჩენილი 15 წუთი. რამდენი წამი დარჩა? 2, 1, stop. Bravo. აი, გაიღიმე ადამიანო, რა იყო? უმია. არა უშავს, არ არის უმი. 15 წუთში კიდე იქ მოასწრებს იმას, მომზადებას და დავალებას. სტუმრები მოვიდნენ? ნეტავ. რეკლამის შემდეგ თქვენ ნახავთ. ისტორიული სიცილი ვიტყოდა. აი მე მოვიდა. რატო გადაწყვიტეთ ამ კერძის გაკეთება? სადეთ. სადეთ? ან მანამდე არ ქონდათ გაკეთებული ხოლმე. და დაწესებულებისგან უფრო დავიღალე, ვიდრე საქმის კეთებით. ცუცულით არ დაიღალე. სტუცონით არ. აღარაფერი აღამიდა. მე დავიწყე. არ ვიცი. დესერტს დავებოდები. არა, ნუ ფანტასტიკური რო არ იყო ვიცოდი, მაგრამ თლად ეხა ეს მიწასთან გასწრებას მართლა არ ველოდი. ჩაციკულები ვართ უკვე. რაცა ველოდებოდი. არ არის ხო? ძალიან დიდი მადლობა და მადლობა თქვენ. დაისვენეთ. დიდი მადლობა. და აი სტუმრებიც მოვიდნენ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგზანდით? როგორ ხარ? კარგად. კარგად დაღლილებით ცოტა. გამარჯობათ. კარგად თქვენ როგორ ხართ? მოგზანდით. ცოტა დავიღო. ისე კარგად. იქნებ გამოდრო პირველები ვიყავით
ჩემი აზრით მაინც მოახდინა ეფექტი ამ ყველაფერმა რა, ანუ იმათვისაც პრინციპში ახალი იყო ეს ყველაფერი ინტერიერი, ჩვენი დეტალებიც და მე მაშინ უფრო ავნერვიულობდი. მაშინ იგრძნე პირველად რომ ნერვიულობდი, როცა სტუმრები მოვიდნენ. აბა, როგორ მოგწონთ ჩვენი ინტერიერი? მოგწონთ მეგობრებო? ნუ ეს დეტალები ჩვენი სახელიდან გამომდინარე. ჩვენ სახელიდან გამომდინარე ჩვენ გავაკეთეთ. ფიზიური ნივთიერებებია. წყობები, ნარები, მაგითა ჩვენ გავაწყეთ. მენიუები თუ მოგწონთ ძალიან მოხარულები ვართ. მოკლედ, მეგობრებო? დასხედით. ჩვენი დრესკოდი დღეს არის თეთრი ხალათები, ისევ ჩვენი რესტორნის სახელიდან გამომდინარე. და ცოტა ხანი თუ დაგვალოდებით 10 წუთი. დაგვალოდებიან? ხო. კაი, გავრძანდით მოკლედ. თავი იგრძენით როგორც სახლს. საკუთარ ლაბორატორიაში. ხო, ან ეს. შეიძლება დავუშვით. კი. გონი უნდა ჩავიცოთ, ხო? ეგარი ზუსტად. აი ცუგუნა. ვიცადე? გაბე. ის მოგეხმარებით, ერთი წუთით მოგეხმარებით. ეს აგიჟეთი არ არის, ეს ლაბორატორია. პირიქით უნდა. წინიდანაა თუ როგორც წინიდან? ხალათი. ხალათი. თუ გინდა მოისხი უბრალოდ. გოგინ ეს კაი პირიქით. ფაქტიურად სათვალე, აი ადამიანი, რომელსაც ძალიან უხდება ეს ფორმა. ზუკა, ჩვენ მეგობრებო. კაპიშონი ხო სტაილი არის ჩვენ. მოდით გავიცნოთ შოუს დანარჩენი მონაწილეები. ზუკა და რამაზიკო. ერთმანეთი გავიცანით ბაკურიანში, ერთ-ერთ სპორტ სკოლაში, სადაც მე ტრენერობდი და რამაზიკოც ჩვენთან ერთად იყო. მას შემდეგ დავმეგობრდით და აღმოჩნდა ბევრი საერთო რამ. რამაზიკო შოუს ერთადერთი მონაწილეა, რომლისთვისაც კულინარია პროფესია არ არის. ის იუველირია. ბიჭებს კიდევ ერთი საერთო გადაცემა აქვთ. მეღვინეობა. ჩემთვის ეს პროექტი ხო უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე რამაზიკოსთვის, თუნდაც გამოცდილების ვარიანტში და თან რატომაც მომწონს ეს პროექტი ისაა, რომ რეალურად ნელ-ნელა ისედაც ხდება ეგ, მაგრამ უფრო დააჩქარებს იმ პროცესს, რომ დაინგრევა ეს სტერეოტიპი საქართველოში, მზარეულის, რომ მზარეული არ უნდა იყოს მაინდა-მაინც მოხუცი, ხალხი ან რაღაც მეხინკლი ან რაღაც ესა, ანუ როგორ ტეხავდეს. აი, ყოვარი. ირკამ და ნიკამ სტუმრებისათვის მისართმევად სევიჩეს პრეზენტაციაზე დაიწყეს სრუნვა. სადაც რო ვეღარ ვხედავ, ახლა უკვე სხვანაირად ვიცაპები. ეხა დაძაბული ხარ მართლა გიხვეწებით. ანუ ეს უკვე სტუმრების მოსვლა რაღაცა სხვა პასუხისმგებლობაა, რაღაცნაირად მაინც დაძაბული ვარ. სანამ შოუს მონაწილეები ერთმანეთს ეცნობიან, რესტორანში ქეთი და გიორგიც მოვიდნენ. გამარჯობათ. როგორ ახალ კარგი თქვენ? გადასარევად ხო არ ხელავთ? ცოტა. მართლა კაია. შია ძალიან. ზად გაქვს თუ უნდა გვაწვალოთ? აი, თითქმის მზად გვაქვს. აბა როგორ მაინტერესებს ერთი რა გაქვს მზად? სტუმრები შემოგვემართეთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. როგორც მოგწონთ აკავრობა? ცოტა შემაშინდა სიმართლე. ფსიქიატრია. ანუ ჩვენი დრესკოდი არის ჩვენი რესტორნის სახელიდან გამომდინარე, ანუ რესტორანი, ლაბორატორია ერთად. ეს გადაწყვეტეთ, რომ ესე დრესკოდი გქონოდა. ინტერიერს შევეცადეთ, რომ შესაძლოა. თქვენ რა თქმა უნდა ნებაყოფლობითია თქვენ. არ გაიძლებთ ჩაცმას. ჩავიცვა? არა, ნებაყოფლობითია როგორც თქვენ გინდა. მოდი ესე ჩავიცვა. ესე ბარებ ესე ჩავიცვა და მოგეხმარები. შევედით
დავინახეთ ეს თეთრი ხალათები, მე ვიფიქრე, რომ იქნება ძალიან საინტერესო რაღაც ისეთი პერფორმანსი, ხო? არა, თავიდან გვეგონა რომ საგიჟეთში, ხო, ცოტა სამედიცინო. თავიდან უკუღმა ჩავიცი, პირდაპირ ჩავიცი, რომ წავეყვანე. ის არა გვაქვს. ან პინცეტი. დანა ჩანგლების მაგურად რატო? ხო, მე მგონი პინცეტი უფრო ლოგიკური იქნებოდა. ჩანგლების ნაცვლად მე რაღაც პინცეტებს და ეგეთ რაღაც ველოდებოდი, ხო? კოლბებში რა? არის და რეკომენდირებული არ არის ძალიან. გასინჯო. არა. მეგობრებო, მე ღვინოს დაგისხავთ, ხო? ეს ღვინო იყო? თეთრით ვიწყებ. თეთრი ღვინოა, ხო? რა ღვინოა? ეს არის ქისის ნახევრად მშრალი, ხო? დარწმუნებული ხარ? ეხა არ მინდა სხვანაირად გამომივიდეს, მაგრამ კონსულტანტი ხო არის, ხო? გირჩევს რა იქნებ ხბოს ხორცთან აიღო ესა და ეს ღვინო მოუხდება, ხო? ჩვენ რაღაცნაირად გონება არ დავზაბე და დავეყრდე. ხო, ანუ შეიძლებოდა რომ სხვაგან გვეყიდა, მაგალითად რომელიმე ღვინის მაღაზიაში, ან სადმე სადაც უფრო კომპეტენტურად გაგვიწევდნენ კონსულტაციას. დღევანდელ საღამოს მინდა რომ რაღაცა ესეთი მუსიკალური, ცოცხალი მუსიკა და გაფორმება გქონდეს და ავანგარდიზმი მაგრამ და ბევრს აღარ ვილაპარაკებ. Thank you. დავიწყო. მოусმინეთ ის სიამოვნებით. კარგი? დაკვრაში? ეგ არის. შენ რა გავაკეთე? მაინტერესებს. 1 2 3 ეგ არის. 1 2 თუ რაღაცა ეს რა გაკეთდა ნიკა ერთნაირად დააწყო. აუ, გეხოწები მე არა, დამიჯერე რომ მაგაში დაგვეკლები ხოლას ძალიან თუ ყველათებში დააწყო ერთნაირად. სუსტად ერთნაირად? ხო, შეეცადე რომ მაქსიმალურად ერთნაირად იყოს ყველა თებში გაფორმებული. იდე ერთი რამე? ერთი. Thank you. ოღონდ ეხა რა ხდება? ესე იგი. 1 2 3 ეგ არის. ეს დამიკარი რა? აბა მაგრამ ოღონდ ყველა მერთოდ რა აბა რა? ესე წავია. ვიდი? აია, 1 2 3 სანამ ნიკას მეგობარი სტუმრების გართობას ცდილობს. ირკას და ნიკას სევიჩეს გაფორმებაში ბოლო შტრიხები შეაქვს. Thank you so much. ყველას წარმატებებს ვისურვებთ. Thank you. ძალიან დიდი მადლობა. მგონი რომ თავარი ერთი ფსიქიატრიული არა, სხვათა შორის ეს რაღაც ძალიან გიხდება. აი თქვენ ფსიქიატრიული თავარი ექიმი. ისტორიული სიცილი ვიტყობა. თვითონ ეს სახელი სევიჩი არ ვიცი რა ფორმით იქნება ეს ყველაფერი ერთად შერწყმული, მაგრამ წესით საინტერესო უნდა იყოს. და ჩვენი შოუს პირველი კერძი მზად არის დასაგემოვნებლად. აი მე მოვიდა. ესე იგი მოვიდა. ეს წყალი? სევიჩე. ეხლავე თქვენს გაგიმასპინძლდებით. აბრაზებული ხარ? აბა ირკა და ნიკა მოემზადეთ ეხა. კოლბები არ გვესწრებოდე. კოლბები რა შუაშია ამასთან, ამ საჭმელთან და ლაბორატორია? არაფერ შუაშია. რაღაც უნდა ეს ექსპერიმენტი იყო, თუნდაც ის რომ სევიჩე ძალიან უცხოა და ბევრი არ აკეთებს და არც გაუკეთებს, ზოგში არც გაუგია. ურჩევ რომ გააკეთო.
რატო გადაწყვიტე სამკერდის დაკეთება? სადეთ. სადეთ? ან მანამდე არ ქონდათ გაკეთებული ხოლმე? ჩემთვის ძალიან ბევრი გემოები მაკლია, ცოტა ლიმონი მაკლია. აბატიეთ, რა ვქნა. ლაიმიც მაკლია. სევიჩი ოდნავ ცხარე უნდა იყოს. ტაბასკოც აკლია შესაბამისად. ტაბასკო ან ჩილი ან რამე ცხარე. მაგრამ ეგეთ კერძს თბილისის ბევრ რესტორანში ვერ ნახავთ. და პრეზენტაცია ძალიან მომეწონა. პრეზენტაცია ძალიან კაია. ფანტასტიკურია. ბრავო. ნუ პირველ რიგში სწორი არჩევანი გააკეთეს. სწორად აირჩიეს თვითონ კერძი სტარტერისთვის. და მეორე კარგად იყო შესრულებული. საშუალოდ. მე მომეწონა. გემოთი და ვიზუალურად პრეზენტაცია იყო ძალიან კარგი. ყველასი მომწონს, მაგრამ მეც ველოდი, აპატიეთ. ნამდვილად. ეს სტრესის. ცუდი სიტყვა. გიტყვი მეცოლდი აი. შენ დაგტოვეთ? კარგით, მაშინ ახლა ძირითად კერძს ველოდები. დასაწყისი კარგი იყო. მაღალ შეფასებას იმსახურებდა ჩვენი სევიჩე. ჩვენთან ვიყავით, მაყოფილები ჩვენ თავით. ლამაზი იყო, გემრიელი იყო და ლამაზი რა ვიცი. და უცხო, ანუ ისეთი არაბანალური კერძი. ვარდი როგორ შემეშინდა რომ სიმჟავე ქონოდა მეტი და იმდა დავაკელი. დავიწყოთ ხო ხორცი? ხო, შენ ხორცი და აუ ნიკა. ხო. თეფშები დავაწყო იქ და შეაწყო რა ღომელში. ღომელში? გიორგი მთავარი კერძის მომზადების პროცესით დაინტერესდა და სამზარეულოში შეიხედა. ჰოლანდიური соуს აკეთებ, ხო? ხილად იყავი, არა გეჭრას. რატო გადაწყვიტე მანდა მაინც ჰოლანდიური соуსი ხოს ნეკნებზე? ესე იგი, ჰოლანდიური соуსის გაკეთება გადავწყვიტეთ, იმიტომ რომ ძალიან უხდება სატაცურს. მე ძალიან მიყვარს. რა ხდება ჩვენთან? რა ხდება და თვითქვაბში კეთდება ჰოლანდიური соуსი. ჯერ არ არის მისა. ჯერ არ არის მზად. და ნახოთ, ძალიან რთული соусია, შეიძლება აიჭრას. ვიცი და მე პურზე გადადით ბავშვი. ვინმე მაინც მოგვიტანო წითელი და ან აი წყალი გვაქვს. წყალი ხო არ გი? არა მაგრამ ჩვენ აქ საუბრობთ ვის რა კერძები ვართ რა ისი გაკეთება მოიწონს. არ გაინტერესებს შენს რაღაცები. აბა მითხარით მაშინ. ლეო, შენ რა კერძები მოგწონს? მე წეღან აღნიშნე ქართულში გებჟალია. ძალიან მიყვარს ჩაკაფულიც. შეიძლება გებჟალია გავაკეთო. გებჟალია როგორც მაგრამ არ ვიცი რამდენად სტარტერი. როგორც სტარტერი? თუნდაც. გაიცანით ლევანი და გიორგი. კიდევ ერთი წყვილი, რომელიც ჩვენს შოუში გამარჯვებისათვის იბრძოლებს. შოუ რა თქმა უნდა არავინ არ იცის ოდინოდეს დატოვეს პროექტს, მაგრამ ჩემს მნიშვნელოვანი ახალი გამოწვევა უფრო ამას ვანიჭებ უპირატესობას ვიდრე პრის და ასე შემდეგ. და იმასთან ერთად რომ ვითარდებით, თან ჩვენ გვინდა რომ ჩვენი სათქმელი ვთქვათ ამ პროექტში, ამ პროექტის საშუალებით. ქართულ სამზარეულოს სჭირდება დიდი განახლება. დახვეწა სჭირდება ქართულ სამზარეულოს იყოს მაქსიმალურად გამოკვეთილი კერძებში. წარმატება ვუსურვოთ ბიჭებს. არ მჯერა დღევანდელი კოდესმე დამთავრდება. დამთავრდება. ამ წარმატება უსურვებთ. წარმატებებს უსურვებთ. ნიკას დედიკას. ცოტა გიხარიათ, ხო რაღაც ეგეთი შტაბის დრო გჭება რომ აგვიანებენ. არა, მე ძალიან მშია. როგორ შევხედავთ ამ სიტუაციას გააჩნია. იოანე და გიორგი. ბევრი საერთო გვაქვს, ხატო გვიტაცებს ორივეს, ლაშქრობა, ველოსიპედებით სეირნობა და გართობა. მე პირადად მიმაჩნია, რომ აი ეს პროექტი არის კარგი ხერხი, რომ წარმოაჩინო თავი, როგორც აი თავი გააცნო, მაგალითად თუნდაც პოტენციურ დამსაქმებას, თუნდაც შეიძლება თან ესე ითქვას, რომ ჩვენ ცხოვრებაში ერთ დიდი ნაბიჯი იქნება ეს შოუ. კი, რო წინ წავიცი. ერთ-ერთი. იმდა გამომდინარე, რომ ორივე თავი ან ჩვენს მომავალს უკავშირებთ კულინარიას, ანუ არც თუ ისე ცუდი პერსპექტივა არის. თავარი კერძის მომზადება დაგეგმილზე დიდხანს გაგრძელდა.
სუნი რა ვიცი, კაი აქვს. ფურზე ვარ. ფურზე და წყალი. ხო ისეთი ფაქტიზი რაღაცა. ყურადღება ჭირდება, თორე ან რეზინასავით გახდება, ან შიგნა სისხლიანი იქნება. იმედი ეს გემრიელი იქნება, რომ ეს ლოდინდა გავიწყო. და დაწესებულებისგან უფრო დავიღალე, ვიდრე საქმის კეთებით. აი. ცუცულით არ დაიღალე. წუწუნით არ. ლაპარაკის თავიც რა აღარ გვაქვს უკვე. ეს სისხლი ვერ გავაკრე. შენ სისხლიანს ფლაჯიურის ნუ დაუდებ და ეგ იქნება. თვითონ ეს ხორცი, როგორც თქვი, რომ არ იყო ისეთი კარგი და სრულყოფილი, აი ძვალი თვითონ ხრტილი იმ ადგილას რჩება ზუსტად სისხლიანი, აი შეწვის დროს, ხო? აი ეს ძვალთან ვერ ასწრებს მომზადებას რა და სისხლი რჩება. შეხედე? აი ხელი ნახე რას მაგას არ ვიცი რისია. აი შეიძლება მივიდეს რა მანამ სანამ მივიტანთ. აღარაფერი აღარ მიდეს. მე დავიჭირე. ანტენმა წავადა. მე მაინც დაველოდები. არა, ნუ დაველოდებით, მაგრამ უკვე. აუ, ჩემი საყვარელი მოსკნეული არის ბადრიჯანი. გიждები ბადრიჯანზე. თამარა და ნინოცა. ქალების ერთადერთი წყვილი რესტორანში. მათ მტკიცედ აქვთ გადაწყვეტილი შოუში გამარჯვება. თამარა არის ქალი ენერგია. კაი მეწყვილია. მადლობ, შენც ნინოცა ძალიან კაი მეწყვილია, იმიტომ რომ აი პასუხისმგებლობის გრძნობა აქვს, ეკიტება პასუხისმგებლობის გრძნობით და ხარისხიც უჭირავს მაღალი. რაც მე ძალიან მიყვარს. ჩემთვის კულინარია არის ყველაზე საყვარელი საქმე, კომფორტულად, ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს და მომავალი პროფესია. ჩემთვის აი ერთის ვიტყვით რომ თქვა, კულინარია არის მომავალი. თუ რაღაცას ვაკეთებ, აი დებ მაქსიმალურად ყველაფერს და შედეგიც მინდა მაქსიმალური. ეს რომ მარტო იმ თავარია მონაწილეობა და არა მოგება არა. მინდა რომ ან საერთოდ არ უნდა მივიღო მონაწილეობა და არ გავაკეთო არაფერი, ან თუ ვაკეთებ, უნდა მივიღო ის შედეგი, რაც მე მინდა. ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი სურვილი მაქვს, აი მართლა ძალიან დიდი სურვილი და ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის. გავაკეთებთ, ხო? როგორც იქნა, ირკამ და ნიკამ თავარი კერძის მომზადება დაასრულეს. იმედია სტუმრებს მოთმინება სათანადოდ დაუფასდებათ. შენ ყველგან 3 დევს? ხო? 2 4 6 8 10 2 3 4 5 6 7 8 მოგანი მოიწყინა, ხო? ბაბაშა. აუ, რა კაცი ხარ. როგორ ჯერ ქალბატონს რო მივდან. მართალი ხარ, მას სწორი შენიშნა. მადლობა. და აი მოვიდა მთავარი კერძის დაგემოვნების დროც. საინტერესოა, ღირდა თუ არა ამდენი ლოდინი. ამას ჩვენ სულ ცოტა ხანში შევიტყობთ. თავარი კერძი არ ვიცით რა დაგასწრებთ. უბრალოდ გადაწყვეტეთ რა ხბოსნეკნები. ესეც ექსპერიმენტი იყო, იმიტომ რომ ძალიან ძნელი, ჩემი აზრით ძალიან ძნელია ხბოსნეკნები რაღაცნაირად მოამზადოთ კარგად. ძალიან დიდ ხანს მოვდებოდით ამ კერძს. და მინდა გითხრა რომ მე მგონი არ ღირდა ლოდინი ამდენი ლოდინი იმიტომ რომ უფრო სხვა რაღაცას ვიყურებოდით ჩვენ უფრო საინტერესო ხორცი უმი იყო ალაგ-ალაგ შემწვარი იყო სისხლი წვეთავდა ძვლიდან პიურეც რაღაც ცივი იყო შენით მწვანილი ქონდა და გაფუჭებული იყო მწვანილი ეთყობა ახალი ადრე ქონდათ მომზადებული და მერე გააცხელეს ალბათ. აი სასტუმროში ღამე რომ მოგშიდება და ამოგიტანენ რაღაცა room service-ით ოღონდ მაპატიეთ რა ვქნა. ბოდიში. მაგრამ აი ეგეთი ხევდა ძალიან როკშია და გვიან აი რაღაცა ეგეთი ასოციაცია ჩემს. ზუსტად. არ ვიცი. დესერტს დაველოდები.
ველოდებით დესერტს. ყველაზე მძიმე მომენტი იყო მართლა მთელი საღამოს განმავლობაში რაღაცაზე ძალიან იწვალებ და ვიღაც რომ ძალიან არ დაგიფასებს ესეთი შეცდომა იყო, მაგრამ ნუ იმას ვერ ვიტყვი რომ არ იყო სწორი შენიშვნა. ძირითადი კერძი იყო კრახი. დავიწყოთ იქიდან რომ გარნირი, კარტოფილის პიურე, ну ისეთი ბანალური გარნირი იყო საშინლად გაკეთებული, რაღაცა მწვანე ულთან ერთად დაბლენდერებული გემო არ ქონდა არანაირი, კარგად არ იყო მოხარშული კარტოფილი, არც იყო შეკმაზული, ну იყო რაღაც კატასტროფა. ძირითადი კერძი ჩაგვივარდა ასე. რა ძალიან ამაც ძალიან იმოქმედა ჩვენზე. ხო, ისე მენიუში კარგად ჟღერდა. ხო. ბოსნეკნები, სატაცურით, ჰოლანდიური соусით, საინტერესო. დაველოდო დესერტი. დესერტი დაველოდო და მედია მალე. პური, გადავიდეთ. გადავიდეთ პურზე, ისე პური. არა, ფანტასტიკური რო არ იყო ვიცოდი, მაგრამ თლად ეხა ეს მიწასთან გასწრებას მართლა არ ველოდი. შენ? აი კიდე რა. იდეაში აღარ ვიყავით ჩვენი თავებით კმაყოფილები და აღარ გვეგონა რომ ერთმა იმან იმოქმედა ძალიან და ჩავარდნილმა ძირითადმა კერძმა იმოქმედა. კრიტიკა მიმოქმედა. ხო, კრიტიკა. ახლა ყველაფერი დესერტზეა დამოკიდებული. შოკოლადის მუსი მარწყვით. ჩაციკულები ვართ უკვე. აი, მგონი ყველგან არის მარწვის საკმარისი. დაავიწყებს თუ არა სტომრებს მისი გემო, ძირითადი კერძით გამოწვეული მეტგაცრუებას. აბრავო. უკვე გვეშინია თქვენი შეფასების. ჯერ გოგოებს. ისე შემეშალა თქვენ. არა უშო. ამას მგონი ფოტო უნდა გადავუღოთ ის გამოიყურება და მე თემატური არის. არის. ძლივს. სეზონური ფლად ბოლომდე არ არის. სეზონური. რაღაცა ველოდებოდი. არომატი. ეს უკეთებდა ხო შეიძლება ხოლმე წვნება. ნუ მარტო მაგვაფადეთ ბახში არა მოხდა. არა, კარი არომატი ვიზუალი გადასარევი. გევრილებ. Geti suke atamazsa. ძალიან მომეწონა თქვენ დესერტი. მართლა? ძალიან კაი. ეს პირველად თქვენ გქონდათ ჩავარდნა ძირითად კერძში. გადასარევი სტარტერი გქონდათ, კარგად დაიწყეთ. მერე უცბად ჩავარდნა და რატო გადაწყვიტეთ ამ კერძის გაკეთება? გამოვასწორეთ. და დესერტი, სრული რეაბილიტაცია დესერტით მოახდინა. შენ რა სიტყვი? მე საერთოდ არ მიყვარს შოკოლადის მუსმარე, ეს მომწონს. ძალიან მომწონს. და ძლივს დავინახეთ სკოლბები, თემა. ანუ დესერტი იყო თქვენი ჩაბონება, დღევანდელი მენიუსი? ესე გამოვიდა. ხო, ეგრე გამოვიდა. მე მგონი გაუშვათ ახლა და გაუშვათ და მოგვეწონა თქვენი დესერტი და შეგიძლიათ. აზრი იყო შოკოლადის კარგული რაღაც გამოსცემდა ეგ. აი, პრეზენტაცია იყო ძალიან. ხილები მომეწონა ზევიდან. გაბლენდერები. გაფორმებული იყო ძალიან. მაგალითად გემოც ჯანკარი გამოვიდა და გემოც რაღაცა შეიძლება რომ ნუ კარგი რა ხან დესერტი და სტარტერი ასე თუ ისე რაღაცნაირი. მაგრამ მაინც მაგრამ მაინც ბრავო. მე მეგონა და მჯეროდა რომ რაღაცა ფინალამდე მივიდოდი და მივედი და ძალიან მიხარია მართლა. კაია.
12 საათი ფეხზე, შესვენების გარეშე. ეს იყო რთული დღე ირკასთვის და ნიკასთვის. მათ კონკურენტებისა და წამყვანებისათვის 3 კერძისაგან შემდგარი ვახშამი მოამზადეს. და აი, დადგა კონკურენტების შეფასების მოსმენის დრო. თითოეულმა წყვილმა დღევანდელი ვახშამი 10 ბალიანი სისტემით უნდა შეაფასოს. ლაბორატორიის თემა ცოტა ის იყო, რა ქვია, გაუგებარი თვითონ საჭმელთან საერთოდ რა შუაში არის, ანუ ხალათი და კოლბა და რაღაც. ნუ ეგ კარგი, თქვათ, მაგრამ სტარტერი მომეწონა, კაი იყო, გაფორმებაც ნორმალური იყო და სტარტერით ყოფილი ვარ. თავარი კერძი იყო სლად კატასტროფა არა, მაგრამ იყო რაღაც დიდი ლაფსუსი. ანუ მართლა რაც ველოდი ის არის, რაღაც მეგონა რომ უფრო გემრიელი უნდა ყოფილიყო და რაღაც უფრო ინტენსიური. შოკოლადის მუსი ქონდა დესერტად და ვიტყვი რომ აი რაღაც ჩავარდნილი შოკოლადის კრემებით იყო უფრო ძალიან ძიმე საჭმელი. მუსის არაფერი ეტყობოდა და არც დესერტი არ მომეწონა რა. მაგრამ რაღაც თემას მსუბუქად შეესაბამებოდა, მაგრამ თვითონ ძალიან თემასთან ახლოს არ იყო გემრიელი დესერტი და არც დესერტის სახელ შეესაბამებოდა. ღვინოშიც ღვინო ყველაზე იმედი გამიცრუა, იმიტომ რომ წესით რაღაცა კულინარიის ამბავში როგორც საჭმელია, ისეთივე ხო არა, შეხავება უნდა. ამიტომ უნდა ყოფილიყო კარგი ღვინო. გამომდინარე იქიდან რომ იყვნენ პირველები, არ ვიქნებით კრიტიკულები და დღევანდელ ვახშამს ვაფასებთ 7 ქულით. საბოლოოდ 5 ქულა დაუწერეთ. 3 კერძს ესე იგი 5 ქულა ჯამში. მთლიანობაში საღამოს შევაფასებთ. 7 ქულად შევაფასებთ. ვეცდებით ვიყოთ ობიექტურები. ქულა ჩვენ დავწერეთ, დაგვეწერა 6 ქულა. 5 ცოტა იქნებოდა, 7 ცოტა ბევრი იქნებოდა. ხო, ნუ აი, ჩავთვალეთ ისე რა. და აი დადგა ქეთის და გიორგის შეფასების დროც. კიდევ გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობათ. ირკა და ნიკა. დავიწყებ სტარტერით. სტარტერი ძალიან მომეწონა. ძალიან საინტერესო კერძი აირჩიეთ. კარგი შესრულება ჰქონდათ და ამ სტარტერში ვიხდი 10 ქულას. ძირითად კერძს რაც ეხება. აქ ცოტა ისეთი პრობლემა ჰქონდა, ძალიან დააგვიანა. ველოდებოდით რაღაცას და სინამდვილეში მოვიდა ბანალური, ცუდად შესრულებული კერძი. და მაინც ვიყიდი ამ კერძს 5 ქულად. რაც ეხება დესერტს. დესერტი იყო საინტერესო. ძლივს ეს კოლბების და ლაბორატორიის თემა შემოვიდა, რასაც ველოდებოდი თავიდან. თეთრი ხალათებით დაიწყეთ და მე უცბად გაქრა ეს თემა. და დესერტს ვყიდულობ 8 ქულით. მე სტარტერზე მიუხედავად იმისა, რომ მქონდა რაღაცა ჩემი შენიშვნები, მაინც ვფიქრობ, რომ კარგი იყო. ამიტომ ამას მე ვაფასებ და ვყიდულობ 9 ქულად. იმ ძირითად კერძზე ვფიქრობ, რომ არაფერში არ ჯდებოდა ეს ძირითად მაპატიეთ ეს კერძი და ამას მეც ვყიდულობ 5 ქულად და დესერტზე ვფიქრობ, რომ მართლა რაღაცა თემატური იყო ეს კოლბები გავიგეთ თქვენი შთაგონება რა იყო მივხვდი რატომ ეცო თეთრი ხალათი რო შემოვედი და ასე შემდეგ. მე ვიყიდი 8 ქულად. თქვენმა რა ვიცი როგორ კონკურენტებმა თლიანად ეს ვახშამი იყიდეს 25 ქულად. ჩემი და გიორგის დაემატა კიდე 45 ქულა იყიდეთ და ჯამში გამოგივიდათ, რომ დღევანდელი ვახშამი ვიყიდეთ თუ გაიყიდათ თუ როგორც არის შეფასდა 70 ქულად. მე ვთვლი, რომ ძალიან ნორმალური შედეგია პირველი თქვენი ამ გამოსვლისთვის და ძალიან დიდი მადლობა და მადლობა თქვენ. დაისვენით. დიდი მადლობა. არაფერს მართლა არაფერს არ უნანობთ, უკვე რაღაცნაირად გააზრებული ქონდა ის რომ მოგვივიდოთ და რაღაცნაირად ბევრ შეცდომას დაუშვებდით.
უბრალოდ ისიც მნიშვნელოვანია, რომ უკვე მონაწილეობთ და იგივე ჩვენ შესაბამებზე სწავლობთ და უფრო მეტ გამოცდილებას ვიღებთ და ვითარდებთ და ვიზრდებით ჩვენს პროფესიაში. იმდენად რაღაცა მომეწონა ეს წვილი, რომ ვფიქრობ, რომ კი ვთქვათ ეს პირველი ვთქვათ ეს ვახშემ არ გქონდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ შემდეგ ვახშემს აუცილებლად ძალიან კარგს გააკეთებ. აი დარწმუნებული ვარ, ხედავ. ირკამ და ნიკამ დააგროვეს 70 ქულა. წინ კიდევ 4 საღამო გველის. ვნახოთ, რა შეიცვლება შეფასებების ცხრილში.